Подхард. Подхард. Шинара. Чего из нее? Отвяжи. Да, устал. Рафи Агар. Армия первой лигации. Кики первой лигации. Да, вот я. Вот он у вас армию ходит. Пойла первой лигации, вот он у вас армию ходит. Да, шен хазага история. Вот она уканчает. Ори номер. Ара сори моцодеба. Аути. Терепани кай агар дааპატარაოთ პირველი კაცი. 10 метри укан чади. Меоре зона. 10 метри чади, 10 номер. Магали бочоа, 8 номер юка. Дабла бочоები რა, магали бочоა იხო. Акар. Адгили. О, ана, ах, оздаурян шерки. Ара, ака. Акари, ака. Хо. А? Давай, я вот так смотрю. Отдышит у канары. Акари мартали харт водишит. Сторад гас. Урадгебит первым хазмам хреби гамуачинет, ра, первыми сами. Урадгебит. Мохра! Шекура! Адга. Первый номер из Омисминеш. Оривес. Тезуеби ари гарет, ра. Ам шекинебаш, цахвидот оривес шигнит. Первый лапаракс ар давицкеп шекинебаш. Гасорет, комеби да дадик. Армин да арахис. Ара вершиви. Уца сатиро. Меоре. Мохра. Шекура! Шеркинем! Певар! Ара! Певар! Каварда бурти! Хути, шене хайкави дамтмели си, бурти ро шен могдо жари ма икнебода шен зи страпс. Пирол гац гаустордит, ра армия. Ойла шен хазе гаистор. Техи иго тамашия. Хели ара джики. Укачати. Дантавда упиратесома. Джикеби укан ყველა. Бибоцраве, ჯერარა. ჯერარა. Შეგიძლია. Мети агар. Мети агар. Мети агар.
არმია სიმაღლე მინდა უკან უკან მოდი შიპაპი ერთან ერთი დამე რა არაგო ცოტა ზაგაკენე ფიგრით მე უკან შემოხვალ ახლა შემოხვალ უკან ჩადი ცოტა და არა არა ეგრე ძალიან არა უდნა მოდი შენ და ყველა შენ უნდა გაასწორო რა კი შენ კარგად გახარ 45 გადადი აბა გადო გადადი ვა რაკი არის დამთი? რაკში ხელი არ შეიძლება ბიჭე. არა, პირველი კაცის მერე კიდე ახალი რაკი დადგა, მერე კიდე ხელი თამაში იყო. ვინ უთხავს? ხო? მე მოიტანე, წყალი ერთი პოტია რა. სანდრო, ვოდი, ვოდი. დრო გადის, ხო იცი? 10 10 საბა მოდი ერთზე აუტიდან ცოტა ადრე დაიძარი უგავლენო იყო დარწმუნდი რომ ადრე არ წამოხვალ ადრე ადრე არ წახვიდეთ რა? ადრე არ ახვიდე, ჩამოვდი. გადაგორდი. ადრე არა. უკან, უკან, უკან. ოპერატესობა თამაშ გარე. 8, 12, 10. ძელდება უპირატესობა. რა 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 რა. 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 ადრიანა. მიდი. ნევა ნევა უკა. აფსაიდი. რა ნომერი? 12 10 ნომერი. ხოშა გამოიტანა ბურთი და მე ხელი ჩაიტანა. არა არა არაფერი არ ყოფილა არა. უნდა დააკვირდეთ რა. თამაში გარე. არია. ხოჭო გაიწიეთ ხო ხალხი. არა. არა ბავშვო. თუ თუ გზაზე ვიყავი? აი სა წერტილი. ახვიდეთ რა ჯიქ კაპიტანი სადა კაპიტანი შერკინება თავიდან დაწყება შეგიძლია ჩემი ვალია უნდა კითხო შერკინება არმია. შეკრა, შეკრა, კაი. აი სარი ნიშანი რა. ეს ძამახებს აკეთებს მე ნაუყურე რა. ხლამონა, ხო, უკერები. წეგა ცოტა ადრე გადასვლას გავდა. დაიჭირეთ გუნდები, კაი, ორივე რა. კარგი. ანუ ლაქტო. მეორე.
Мокра! Шекура! Шеркинеба! Ара, ара. Шаварда. Тавида. Арла парако. Укереби. Кидет ткен, ра. Ткен укан арцахвидет. Ткен цин арцахвидет, ра, кай. Гачердит, ра. Стол гадавичет. Кай арла парако, бодиш. Стол гадавичет. Ки, ки батон. Киш. Импактис дрос укан фоста. Магаш еуне боди зустас, ра. Ткен укан уцахвал, ткен цин. Кай. Дрос шехвал. Арц мицоламида, арц. Дрос шехвал гачер, тотна моиц. Кай. Зора дадекши. Серат ар дадек. Мохра! Шекура! Шеркинеба. Иван! Иван! Ара арим тгради да имит. Чума то ара. Да, შეგო არ ვაზ. კიდე აქეთ ფეხების რეალებს ვიჭებ რომ შეხვალთ გრადი ბურთ არ შეგაგორებინებთ ერთ ისეთ თქვა თუ არ დადგებით რა და იდექით მაშინაა და იწვალეთ გასაგები რომ შეხვალთ უნდა გაჩერდეს შეგირას ამ არ გაჩერდება ვერ დავიწყეთ შეტინება ანუ გამოდი ხა დავა დავა აო ირაცებო აბე მეორე დავა მოხრა შეკურა შერკინება ევან ევან შერკინება ტრიალ შერკინება ტრიალ პირველ ნომერში შენ არა შენ არა პირველ შერკინება უკან მოდის შიგნით ტასი ტასი ატევი ტასი ღერცი წვით გვერდზე გამოდიხარ შიგნითაც პირველი კაცი ჯიქი აქ არ მინდა ლაპარაკი რა გეყო აი აქ დადექი რა ყველა ყველას უყურე რომ შენ ხაზე იდგა გამისტორდა პირველი კაცი არმია ყველა შენ ხაზე გაისტორა რა კი, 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 მანდიდები. ჯო მაგარი, აპარაკ, ვებო, დაცვაში, აპარაკ. აი, არ დავარგვიო. აი, აი. აკი. დამთავრდა უპირატესობა. ხელი აღარ. ჩენია, ჩენია. ბურთი მანდ არის. უნდა გადაგო. არი თამაში, არი თამაში. შეგიძლია. რაკ? გაუშვი. გაუშვი. იდექი? მოვიდა! დემო! დემო! გამო, გამო 5 მეტრი. გამოი დოკო! სტრაფი აღარ? გამოიყვა. პირველად გაუსწორდეს რა ბიჭო. გასაგებია? მალე მალე 10 ნომერთან ადრე არ ამოხვიდეთ რა უკან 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 გაუშვი აქ არის ბურთი არი თამაშო არი თამაშო გადი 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 უპირატესობა
თამაშ გარეში ხარ. უკან ჩადი არმია. ხელი გაუშვი. დალი უყურე. იდექი, იდექი, უკა. ჩარამოდი. ხელი არა არმია. უკა. გადაგრილი ხარ? უპირატესობა იყო. უკანჩად. ხაზი. არა, არა, ზედა მოჭო არა. 9 ნომერი. თამაშ გარეში ხარ ჩარჩებული არ შეიძლება. ხო. სანდო, რაციონალურად 9 ნომერით თამაშ გარეში. ვინმე სამე ხო არა აქ სათქმელი? არა არა. კი ბადრი არა ხვიდე. ადრი არა. ავედი, ავედი! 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 უკან ჯიქ. ხათო? მერა. თავი ადამიანს არ მოხდა. სტრაფი აღარ არის. რომ ის ხო გინდა? სანდრო. სანდრო. მოდი ბაჯუ. ძალიან კარგად გახარ ყველა შეხაზე გაიცო. მოდი ბაჯუ. გამისტორდა. არმია პირველი კაცის ნიშანი აქ არის. ტელეფონი არ დააპატარაოთ რა. არა, შიგნით შედი. სესებურძი არ ხარ გაუშვი. დროგა ჩერდა. დროგა ჩერდა. მოვიდა შეიძლება. საბა. ბოლო გადაწოდება იქ რომ შეამოწმოთ წინ წავიდა ბურთი ხელიდან თუ არა რა. თუ არის სულთან და აშკარა წინ გადაწოდება თუ შეგიძლია ნახე. ოცი 19 და 20 კაცი. კი, ვიდა. გასაგები, ანუ ლელო არ ითვლება წინ გადაწოდება 10 მეტრიანთან, ხო?
არიყო ლელო წინ გადაწოდება შერკინია. წინ გადაწოდება იყო. წინ გადაწოდება იყო შერკინება თეთრების. სწორი ადგილია ხო საბა? ბოლო პასი წინ იყო კი. მოიწე, კაი. რო შეხვალთ გაჩერდით ბიჭებო რა. ხო, ია წეგან ჯარიმა იყო ღერძის თვალებს შიგნით წახვედით. ძირე და ჯარიმა თუ იქ ხო? ქვენზე თუნზე, გვერდზე გამოხვედით შიგნით. მე ხაი და მოხრა? შეკრა? ერთზე შეგვიდია. შერგინება. არა, არა! კი! აკი, აკი, აკი! შერკინება. შერკინება ამოვა. აი ეგარი, აი. და ლაურა. დავა ქაშემ. კი, აი ეგარი. კარში სა. კარი. თუ ამ ჯარიმაზე უნდა მიჩვენ ნუ მეტყვი, იმიტომ რომ არ არის საჭირო. არა, არა, სხვა. სამი ნომერი. ხოჭიანდა გუნდში იმის ამოდის. აა. ვერ დაგეთახმებით. ეხა იყო ადგომაზე ჯარიმა. თავდებულება თემი. აი ეს არის წერტილი, აი აქ. ცოტა აქეთ არის. კი, აი აქ. ახი ერთი სამჯერ დაგიძახე, რაკი დადგა მერე თამაშა. აქ არის. კარია, ხო. 5 მეტრიანზეა ჯარი. რაკი დადგა ხელი თანფეხი დისგედო რა. პირველი კაცი? რამდენი? პირველი კაცი არ მია აქ არის. თქვენ კა 6. ანუ ანუ აი ასე ერთი წამი. არ მია ერთი ნაბიჯი შემოდი. კაია. 6. ადრე არ გამოხვიდე ორი. მოდი მოდი მე კაცო. და ბიჯა აუწია ჯიფი. კარგად გახარ ძა. ძალიან კაია დერეფანე ბიჭე. როგორ გაჩერდა? კაპიტანი. კაპიტანი. შესვლა იყო კონტაქტში, იდაყვი იყო ამარეში, ეს არის ყვითელი ბარათი. დანაი რაო. იდაყვი იყო. ფოტოში უკაჩანი. იდაყვი იყო ყელში. დაიშალე ყველა. უკან
За ორი. Браво! შეგინება აქ. ყველა უკვე ჩამოიყვანეს. ყველა წინ ხართ, მაგედან ვერ ითამაშე. ადრე არა. თქვენ უკან 22 ხახო დამრტყმელის უკან ყველა თქვენ არავინ 22 7 ცოტა წინ იყავი ახლა გავლენიანი არ იყოს უკენგან წავალ კაი ახ მისვინე მისვინე რა შენ წინ მე თუ წავა იქნება შერკინება რა ყურადღებით ამავიდა ამავიდა უკან ხელი არა დროგა ჩერდა დროგა ჩერდა უკან ჩადეთ უკან ჩა თქვენ უკან ჩა არ დაგინახავს ხო არ ვიცი ვიცი საბა გესმის შემი ხმა საბა მაინტერესებს აქ 15 ნომერმა ყვითელმა პასირო გაუშვა 4 ნომერმა თეთრმა ხრის დარტყმა გააკეთა თუ ბოჭვა გააკეთა რა შემი მოწმე ხრის დარტყმა იყო თუ უბრალოდ ბოჭვა იყო და გვიანი იყო თუ არა რა სამ გასაგებია ეს იყო უხეში თამაში მხრის ერთმა რა ხან იყო მეორე ამ გუნდზე იქნება ყვითელი ბარათ ჩემს მეთანხმები კაპიტანი და 4 იყო პასის მერე მხრის დარტყმა გვიანი არ იყო მაგრამ იყო მხრის დარტყმა ბოჭო არ უცხო არის მეორე უხეშობა არის ყვითელი ბარათ ჯარი მომდა რაკაში აი აქ მოდი რა მხრის დარტყმა იყო ძალიან კარგად გახ, ძალიან კაი. აი, პირველად გაუსტორდით არმია, კაი. გაუსტორდა! ჯიქი კაია. ჯერ არა. მოლია! აკ დარჩით რა. ჰაჯუ, აუხლოდი კარი. იგი. კი ზუსტად ეგრე იყო, ჩემ ხაზია, მაგას მოელაპარაკები, ონისე, ონისე რა, მან რა დიალოგებია მან. არმი. წინა კაცზე ჭირა არაფერი არ იყო. თამაში, სუფთად აშკარა იყო ჩემთვის.
ბურთი დავარდა. Первый кац армия. Парки армия. Чик. Ара, что там, оди? Да, ძალიან кай. Ара, ара. Ори номер, что-то уканча. Кай. Ჯერარა ჯერარა შუიდანი ითამაშე სტრაფი აღარ არის Ара. Первый кац Джики. Оди. Ой, ами сорда. Ойце. Кай. Адриана. Кайтане 9. Первый кац армия. Кай кац. Что-то укана. Кай. Кай. Ола шен хазе. Ами солда. Gas. Amodis kara. Zin gadazodeba iqo Sherkin. Zin gadazodeba iqo 10-dan. Tito. Kulak bisha.
ბუკერები მოგზანდით? აი ეს არის ნიშა. კაია ოდნამოდი. კაი. განოსულია უკვე. არ ყოფილა. თავები და თავები დაიჭერეთ უბრალოდ უკან არწახვია თქვენ წინ არწახვია. დაგაგეთ ვარდი. წინა შეკინება ძალიან კაი იყო. აი ძმებო. გააგზელეთ ეგრე რა. მეორე 33-ია გასული. ხოჭა. ვიტლის არმა 5-4. ხარი გამოაჩინე პირველი მაქ. მოხრა. შეგრა. შეკინება. გას. დავაი. ხელი არა, აღარ, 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 გვითელი. იდე, უკანჩად, უკანჩად, უკან პირველი. ადრე არა, ბურთი მანდარი. შე გამოდი. გამოდი. ადრე არა, გაიტანე. კიდე, კიდე, ერთი გარე, გარე. გარე. ამბოლ ფარო. ნელა, ნელა, მანდარა 4. არაფერი თამაში. ადრე არა, გვითელი. იდე. ვაი. შეტანილი! გადაყარე, გადაყარე! უკანჩანს! ადრე არა! უკან! თამაშია! თამაშია! ადრიან. გავ გავ გავ. უკან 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 ყვითელი. 10 ნომერი გამო. გაუშვი არი უკანჩადი შეკი შეკი არა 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 მკერდია იდექი გოდი და შედი 6 ნომერი არა არა ვერანდე 6 ნომერი ვერანდე ეგერ ჯარი მას უყაიღებ რა არ ვიცი მე 4-ის წაში საყალოთ 2-3 წუთი. კაპიტანი მომისმინე წამი რა 6 ნომერი. აფსაი ტო და ტო დაგაჯარია შემდეგ. კი. აი დაი. აკარი. გვერდიდან შეცვლა იყო რაკში. არა. ამის ხახვა გინდა. ძალიან კარგად გახარ ყველა შენ ხაზე გასწორე, კი. ამის სწორდა. აი აქ დადექი. შენთანი. ინარი. ინარი. აჩი ვერდი და ანალი. კი ბატონო. დაკარგეს. უკან. აუ, ჯარი ხარ იყო. პირველი წინ თამაში, მეორე შერკინება. კიდე ერთხელ 6. შენ ხმას გავიგე. მე მომი. კიდე ერთხელ შენ ხმას გავიგე. დაგაჯარიმებ თქვი. აი, რომ. ორში კაი. ორი წინ ვარდნა იყო შერკინება არმიის. მორჩი. გარგორია. კაია. ყვითელი ნომერი, ყვითელი ნომერი. ყვითელი ჩემო. რო დარჩა 3 3.5. მოიჭე. 3.5. აჰ, მოიჭე. კაია. კაი. დისტანცია კაია, ბიჭო. დავაი. ხრები გამოვაჩინოთ და დაველოდოთ სიგნალებს რა. მოხრა! შეკრა! შეკინებ. გას! გუჯარიმი!
тамаши. Бачура дур. Тамаши. Али! Бачи! Ара, ара, шен ара 15. Ozdauri tu Şerkinib. Ozdaurian Şerkin. Ozdauri. Ekha vegetqia. Dro ari 2 tut. Dartqvelis ukan qela. Dartqvelis ukane. Ar shemoxte shigni. Rakia. Sin ordna iqo Şerkineva armia. Şerkine. Ау, сутна. Ке-ке. Пан არის ძალიან სუფთა. ერთი ხო არა. თავიდანვე აქეთ ფარეში ყავს. თავიდანვე. სუფთა ხევა. სუფთა ხევა. ორი მოდი. აი ხა არის გადამწყვეტი მომენტი, რა თუ დავდგებით. ბას ხო? კაი. ისე რომ ხო, ბიჭო, აღარ ვთქო. მომისმინეთ რა, შერკინება. ბიწოლის მე ნუტრიალებს, ნურც ერთი გუნდი რა, ორივე ტრიალებს. და დარჩით რა. შევესრულეთ. А к вам. Море! Пошёл. Агия. Мохра. Аудекит. А здесь ибрали, а здесь сана мохра шутки, уже мохрилеби хат, мохразе шеди. Идекит, скорот да quella сигналис мере мойкет шесавамис. Ара, ара, дистанция за мойце, мойце, мойце. Пирик, фехები тахлос да алагет, но ар гагистриалдит, ра свелия. და სიგნალებს მოусვინეთ კარგად. ხო, აბა, რა თქვა, ნახევარი წუთი დარჩა. მეორე. დავლა. მოხრა! შეკრა! შეგაჭუმდი. შერკინებ. დგას. მოხრა, არა! ხაჭი. ხაჭი, აი, აი. ექიმი! ელები! Adriana! Adriana ori! Droga sulia! Pirveli time! Sathat! Otki, otki! Tumra! უკან ჯიქები ყველა უკან. მო! ურთი უკან. ჩელ, ჩელ, ჩელ. გადი ჯიქი, გადაგორდი ჯიქი. შეხება იყო თამაშია. Adriana. Ты батон. Раки дадга исе видек. Идеки. Кайтане! Тави! Хуйтлеби гачерди, гачерди. Укан джики, армия упростон. Поцяви хар гауши. Аке! Аке, калма! Аке! Тамашия. Ука. Ракия! Упиратесоба цинвардна. О, тамашо, тамашо. Дамтаврда упиратесоба. Ука.
ნომერი დაბლა მიდის. არა, არა, არჩა, ჩემგან არჩა და იქ. ფეხზე უნდა დარჩა რა თოლმე. ხუთ მეტრიანზე. აი, არა, არა, არა. ეს უკვე 5 მეტრიან ხაზს ხვდი. იქ 10 მეტრიანთან გადაღრა შეხედი მხრით მიხდი. გესმის? ხელი უნდა შემოხვიო. თხილად გავთან ყვითელი გახუკვერთი, კაი? ხარი მხარში იყო, მაგიტომ არისო ესეთი ჯარიმა რომ დამედო, მაგრამ თხილად იყავი ზვარზე ხაზს. მეტრიანზე თქო გითხარი რა ეს არ შეიძლება არა ანუ ერთი ან ყავახია პროსტო არ მესის არა აქ სადაც არის ჯარიმა ეგა ჩემი სულ და დავახტე. ყველა შენს უკან ჩაიყვანე რა. ჩემს უკან ჩამო, რა. ჩამო. ალო, ჩამო. დაფხა რა ყევი. ადრე არ ახვიდე. არა, ხელი არა. ბურთი არის. ხაო, ხაო. ეხვარე, სამა. გადაგორდი! გარე ჩემგან! კონტროლი, კონტროლი! ერთი ნახარა! გამიცა! უკან ჩადი, უკან ჩადი, ყვითელი! აკუ! კაიჩი, კაიჩი, საჯი! მეტყარა მარტო! უკან! აუ! გადაგრილი ხარ! ოლია იქ! ბურთი მანდარი! გაიტან! არა, არა, გაიტან! ხელი არა! ხელი არა, ხელი არა! გადაგორდი! ადრე არა! მანდარი ბურთი გაიტანეთ ხა! ბაქე, გუჩი! რა ბევრი არა! დამოიშალა! გადაგორდი მოჭავი ხელი არა უბრალოდ უნდა გადაგორდი უპირატესობა არ თამაშობდი მაგრამ ხელს უშვიდი რა უნდა გადაგორდი ყავარ ყავე კაპიტანი ამიტომ და და ლეოზე და ლეოზე ამ ტრაისს რა ეს ტრაისს არის არის და გიგარი და თავი რა ხე სიჩო აი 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 ვეკენავა ნახო ასე გადავალო ა ოცდაორი ოცდაორი
ფლები შემოვიდა. უკა! ერთი და. უკა! ტანკმელის უკა რა ყველა. ყველა შენ წინათ. უკან, უკან, ბიჭები, უკან. ბაჭუ! დაიწყე. დანარგამეშალო. დიდექი! ო, გამოში ბოჭვა, გადი. გადი, გამო, გამო, გამო. ბურთია. დიდექი! არა, არა. იბატონო, უკან ჩადი, უკან ყველა ჯიქი. ოპერატესო. ამაჟგარეა. ხელი არა. დიდექი. თამაშგარე ხელხაზე დრო გაჩერდა კაპიტან ექიმი შემოვიდეს რა ჯერ არის მარტო 8 წუთი გასული და უკვე მეოთხე ჯარიმა დისციპლინა მეტი ნუ მაგიობს რომ რა უკვე ეს ის და კეკა ახე კაპიტან თამაშ გარე იყო. კარი. არ უფრო გაგაკო. შემოვიდე. ეხა პირველი ნომერი იყო, ვინც ბოჭვინ ჩაერთო თამაში და კიდე 1-3 კაცი იყო ალბათ მაგისგან. შუაში ხო? უკან ჩამორა 13. ადრე არა. დამწველის წინ იყო 7 ნომერი. ამი კიდე გადაგაგაო, დაიწყე. აი, შო, რა, ჰაგი. აი, მე სადღაც კრაიზე ხოვერ ჩავა. ამოცავა იო. თუ დაკეს, კაია ბიჭო. აი, რა, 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 რა. ყურადღებით სიგნალებს დაელოდეთ, რა ბიჭები. სანდრო. აი, მე იო. მოი, მოი, მოი. ჯარი მოწონებით. ხარი გამოაჩინე. მოხრა! შეკრა! შერკინება. დგას! გასული. თავად. სრიალებს. ყურადღებით რა პირველი ხაზი. მისვინე. პირველ მომენტს აცადე რომ შეკრა. ხარზე ნული ჩემო. აცადე რომ შეკრას. მომისვინე თქვენ. ფეხები ცოტა ახლოს, აკეთაც აკეთაც სრიალებს და მაგიტო ვარდებით რა. კაი, ფეხები ახლოს დაალაგეთ. დავა, დავა. და ნუ შედიხართ ადრე. დაგაჯარიმებთ უკვე, შემდეგზე აღარ გაგაფრთხილებთ, ხა. ხო, ადრე არც ერთი არ გადახვიდა. დავა. დავაი, ბაზი. რა გეკითხე? მაგიდი რა ფას? მოიხარა. ადრე არ მიუ. მოხრა. მედიხარ, ბიჭო. შეკრა. აი, გადმოვიდა, გადმოსულ. შერკინება. დგას. არა! არა! დავაი, ბაზი. პირველი ნომერი. რა ნომერთან უნდა გაათამაშო რა? პირველი ნომერი შეგნი წავით. ხარი ესე უკვე. პირველი შეგნი. ეცო. უკან. ალო, ალო, ალო. უკან დამწველი. ალო.
ყვითლები 8 ნომერი. ყვითელი 8 ნომერი. პირველი კაცი რა დადგეს? არმია, არმია. პირველ კაც გაუსწორდით, არმია. არა. მარაბდა 4-იანი მარაბდა. ერთი წავი მომისმინე. პირველ კაცებს გაუსწორდით რა. მარაბდა ხო ის? იდექი ადრე არა გაიტანე 9 წინვარდნა იყო მეორე წინვარდნა იყო შერკინება არ არა კაი აქ უნდა დავდგეთ სხვა გზა არა ოიცე დავიხურათ გამოიხურათ შენზე იყო ჯარი არა მე არა აკეთ ხარ ეს სწორად დაჩით ორივე რა მეორე არა ეხა კი მარა მე შედი ხარ მოხრა შეკრა ადრე გადადიხარ უკან 10 მეტრი არ გინდა რა. პირველ კაც გაუსწორდით არმია, კარგად გახარჯეთ. ბაჟუ მინ გურთი თქვენია. ვაუ. დავა იმოხა, დავა ეჭორდა. ორა სამი. ბაჟურა, ბაჟურა. კი ბატონო გადასცენილი იყო. უკან, უკან! უკან იყო თამაშია. გადადი, გადაგორდი. იადანასა. ხელზე უნდა დარჩა. დროგა ჩერდა თავი. მალე ნახონ და თუ აგძელეთ გაგვაგებინეთ. დავო. კანუ მეტყვი ნუ გაქვს, არ გინდა, არ გინდა. ნომერი 3 ნომერი ჯიქი. გენო, გენო. აა ვინმე ლაპარაკება არ მისის, ერთ წამი გაჩერა. არ ვიცი ერთ წამ. საბა შენ მე ლაპარაკები ვეღარ გავიგე. ერთი წამი დააჭირე და გამაგებინე, მოვითხოვო ვიდეო რეფერი თუ არათო. ჩავარდნა იყო. ხაზი, ხაზი, ხაზი. კაია. ერთი გავარდება. გარესა. ვიან გადა. გარესა. ხოკო, ხოკო. კაი, ვიყავი.
ერთი აქ და მეორე აქ. ვერ შეკირება. გიტო, მას. პირველი აქედან მეორე აქ. გამოიწვია. აი, ორისა. აი. ლებო. ადრე გადასვლაზე იყო თავისთან, თავები დაიჭირეს. ჩვენ გადავიწვია ადრე. მაგრამ ის ყურადღება ის ქალები. დავა, დავა. დავა, დავა. მოხრა. იატო შეგრა შერგინებ შერგინება ჩავარდ ანუ ყოველთვის შევიდა შიგნით არის დაგვიწუდა ფეხი მე ვარავ 22-ში ვარ პირველი კაცი აი მოდია ჯიქები 22-ის ხაზზე ჯიქები 22-ის ხაზზე დადექით ადრია რაკია გადაგვარდირვა ადრე არა წინვარდნა იყო ბოჭვაში არმია გაუშვი იდექ გაუშვი ჩავარდნილი ხარ ხელით თამაში დაშა უკა ვერ გავიგე იქეთ ვიდგებით უმოლია ყურადღებით ყავით ხო ძალიან კარგად გახარ ყველა პირველად გაუსწორდით არმია აი აი უკან ჩადი უკან ჩადი უკან პირველად გაუ არა გვერდი და უკან ჯიქი გამოიჭი შეგიძლია გუნბათი გრიდა 23 45 ასი ადრე არა შენ არმია არა არა ხუთი გაჩერდი გაჩერდი ბაქია დამთავრდა უპირატესობა გაჩე ოზაურია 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 რასმოსა ნომერი 4 ნომერი არმია 4 ეს არის ხო? ნახევარი გავიდა. კარგად გახარ, ყველა გაიწოდე. გავიდა? ხო. ყველა შეხვედრა გაიწოდე. შიგნით შემოდი. 20 20. გამისორდა. პირველი კაცი. ჩეკი არის. ჩეკი არის. ჩეკი არის. არის. დაიმალე. დაიმალე. ჩავა. აი ბიჭო, ნუ ყატ
სარი ნიშა, კაი. მანიკის garaში, ნარა, ბებო. რაჭუნდა ყველო. დავა. შევიკარეთ. ადრე ნუ მოიხრებით, თორე ადრე შეხვალ და ჯარი. დამელო. არ მინდა. როა ჩადი. მოხრა. შეგურა. შერგინებ. დგას. არა! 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 არ ჩავარდე. იდექი. იდექი. ჩემი. იდექი. ჯერ არა. ურთი არის, ხელი გაუშვი ხვითელი. ხელი არა. ამასია. კი ბატონო. არა, არა, არ ყოფილა ხელი. ფეხზე დარჩი. ხელი არა, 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 არა. ჩვენ ფეხზე მოხვდა და გადავიდა, ხო? მე ეგრე შეხვდა მე და სარალები. ყვითლები შეცვლებია. ჩოთა, ბოდიზა, ადრე მიწოლა. აა, სარალები. რა? ბაციჟა მომი, გადავედა. აღარ. 4 ნომერი და 2 ჯიქებში. გავქნა. აუტია, ხო? ჩაიცო დრო. ჩაიცო. აუტი არის ჯიქებს. ჯიქი 22-ის ხაზი. არმია აქ. პირველად გაუსწორდი რა. მალე რა შვებით? ან აქ მოდით, ან იქ გადით რა. 9 ნომერი, რომელიმე გავიდე საქედან 10 მეტრზე. გავიშალეთ რა. დამთავრდა. მოდი. მარტოა და ხარე. დაწოლილი თამაში. მოვიგეთ რა. არა, დავარტყო. მიდი, მიდი, ვიცდე შეგი. ორი ზანოს, ორი ზანოს. კი. დავარ, დავარ. აუ, მასხა. მასხა. კი, მე მესმის, შენ არ გესმის? დანარჩენებს ზარმას აბულ გესმით შემი, ხმა? ოცდაორი. ოცდახუთი გავით. უკან ჩაიყვანე დამთხმელის ყველა რა. ცოტა უკან ჩამოს. უკან ჩამოს. ხარი იყო. ხელი არა. ადრე არა. გურჩი, გურჩი. ოკები მარტივი. ცო დაწვინე და განდი გაუშვი. იდე. მოალ! ერთი.
მიჭე და მიწაზე ჩავიდ. კერები მომძანდით. ჩვენია ცებოს. გარბილია, მოგავი მიუცხო. ყველგან ესეთი არა. სადაც არის სადაც ამოთხრელია გავიწეოთ. ორი ნომერი მოდი. ხო, ჩვენ გატარებთ რამდენი? 26. ხუთვაიციტი არ თითო ადრე გადასვლა და ადრე მიწვლა თავისუფალი გაქვს რო იცოდი. ურაცხებით რა. მეორე. მაგა მოხრა ჩარი მოდა ელი ხელი შეკრა ჩვენ აქ რა გავაკეთეთ ხო თქვენ თავებით ჭიდაობას უყუროთ თუ რაკს უყუროთ თუ იმსაჯოთ თუ ვითამაშოთ შენ შენ ადგილზე შენ შენ ადგილზე ის მე შენ გარეთ შენ შიგნით რა კაი ცოტა ახლოს ვის მადლობა ამო მიდი მოხრა! დავაი ძნებო რა. მოხრა! აიგრე! შეკრა! შერკინებ. არა! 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 კი! აი, აი! აიგრე! დრო! მესამე ჯარიმა შერკინებაში რა თქვენ უნდა დადგნენ არ მომიწოს უფრო მკაცრები ეს ტიპი მესამე ჯარიმა იყო შიგნით შევიდა სამი და ჩავარდა აქ არ არა შვიდი გაჩერდი არ დაუძახი. უკან ჯიქი, უკან, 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 უკან. ელი! სამახსა! გადაგორდი. გაუში. ადრე არა. პონჩო გადაგორდი შვიდი ხელი არა იდექი იდექი ლაპარაკის გულში უკან ერთი გათხილება ქონდა უკვე რა უკან ლაპარაკი 22 ნომერი მანდარი ხო ხაზზე ხაზზე ცოტა უკანდით ცხრა ნომერი ხუთი ნომერი, ხუთი ნომერი. პირველი კაცი დგას დაანკარგათ რა, გაუსწორდით ყველა პირველ კაცს რა ბიჭო. რამდენია? მე მეორე. შენ кай. რამდენია? გამისწორდა. პირველი კაცი დგას კარგად და გაუსწორდით პირველ კაცს. გამისწორდი. აი აქ. იდექი, იდექი. უკან. გამოიშალე. არაფერი არა. ხელი არა, უკან ჩად, უკან ჩად. უკან ბუსი, ზესემანდი, ზესემანდი. გადადი, გადაშები. გადაგორდი? იდექი, ადრე არა. იდექი. წინვარდნა იყო მეორე არმიაზე შერკინა. აი აი ეგრე.
Pascha. Ուկերեմի մոբձանդիտ։ Ես մեպոյս։ Իրան ապի բուրդի։ Մոյցի է։ Ուզատերթվետի ագաս։ Մոխրա։ Սանդրի կորադը։ Շեկուրա, Շեմսուլ, Շերգին եպա, դկաս! Կան, դիկանի, արա, վիշ! Դես, իտեք, ուկանչատի, կավո! Շերգի, Շերգի, բապա, Շերգի! Հակիա! Կայիտան! Հակիա! Հայրա, կավուշ միրվա։ Համոշ։ Հակշի թարա։ Մանդարա, մանդարա։ Հակի արի շույդի խելի թարա։ Հատա ուկանչատի։ Հատլովա, չեն խազիկա իստոր եղ ուղեր։ Վիրվելի կացի արմիա։ Արմիա։ Հանդելի։ Հակարի է։ Աթի մետրի չատի չվա։ Աթի նոմեր։ Պիրվելի նոմերի, բեր շլապարակով, պիրվելի նոմերի, լապարակիս, ակար, դրո արի շուտիցուց, լապարակի, պիրվելի, Այյա, կրա, գենու, գենու, դրոգա չեր դա, այս արի շարի նիշան, ծոտան ակլեպ ուկով, շույձ է ծոտան ակլեպ, ագձել է էվ, ծամետի, չայիր թոդրո, Հայքի մար ամիսում հուկերի արձգաս, այդ մողաստրով, ոտխի ար, ոտխի կացի, ատվեծ է չատիտ, իտաշ ատվեծ է չատիտ, ադրի արը, ապտայիտի արը, հուկայի, կայի, ադրի արը, կայի տանը, կատակորդի, մանը կատակորդի, իտաշ, Հելի ագար, Հելի արա, կավուշ, կավուշ, մանդար, արարի մոլի, կատակորդիս մանը խույթլ է մի խոյլա, կամու, կամու, ուտի ագար, Հելի արա ու ինրակշի, կայի տան, Հառապների ալ, տամաշի է, մերը թկենի անի ուշնիս, կատա գորդա, ուրդի ակարը, տամաշի, համովարդա բուրդի, արա, տամաշի է, Kada gordi bocawi. Ukan chadi. Gordi tanara. Kaitane.
გადაგორდინ ბოჭავი ხელი არა არმია უკა ადრიანა გაიტანე შეტანილი ბურთი დამიცნა გადავიდა შერკინებს დრო არა შერკინება თქვენ შეტანილი ბურთი იყო დაფარდა ამიტომ არის შერკინე არა ტიტო დრო დარჩა 4 და 20 40 წა სა დროი 4 წუთი და 40 წა ოთხი წუთი არის დარჩენილი და 40 წა გააგზელე შეკინება შეტანილი ბურთზე დაფარდა გადავიდა და მაგიტომ არის შეკინება 5 წუთი ბიჭო 4 წუთია დარჩენილი აი არს აგძელე ჩაითო დრო დაფარება იყო შეტანილი ბურთზე შერკინებ აი ბებო ცოტა მოდი ორი ნომერი მოძანდი აია სისტემაში არ შემოვიდა ხედა მაქსიმუმს აკეთებს ერთხელ დამიგე ეი საბა სიგნალებს მოუსვინეთ დაელოდეთ ბურთს მეორე მოხრა შეკრა შერგინება გას არა არა აური გუჩა დაუსდა შეიძლება ეგრე არა წინვარდნა იყო შერკინება არის ყვითლები შერკინებაა ყვითლები დრო აი შენ შეკინება და ორივე აუ ცოტა მოდა მაგრამ ბურთი გასული იყო მაგრამ ვათამ ბატაუსა ჩვაჭი სამი და 40 ბიჭო სამი და 40 დაჭა ე აუ გომარიან მაგრამ სამი და 40 წა სამი წუთი და 40 წა სამი წუთი და 40 წა 9 გააგზელე? წავედით მაშინ ხო? აუ ეგეც მართლა სამი წუთი და 40 წა 9 მოდი უნდა დავიწყოთ ხა წინვარდნა არმია შერკინებს. ი აია. ხოლმე ამოხვედი წეღა. მარა ბურთი გასულიყო, მაგიტომ არ დაჯარიმე. დაბლა დაჭი. ე ხატას თვალე ეგრე. აია. ე. დავაი წინა. დავაი. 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 დაბლა ნუ ხაჭა. მიდა გვი მაგლა დაიჭი. მოლე. მოჭი, დამაჭი. თელი. მოხრა. დავაი არმია. შეკრა შერკინებს გაა არის გაიტანე დრო არის 3 10 მეტრი ჩანი თამაშგარე იყო არა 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 თვითონ ითამაშე მალე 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 დამის ხონდინო უკან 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 ერთ წამი არა აქვს უკან ჩადი აი ესე კაი დარჩი ორ ნახევარი არს გახდება რა ტერეფანი გაადიდე. გადიოს. 4 კაცი. მო! ურთი აქან. ურთი უკან. ურთი უკან. ერთი გაჩერდა. გვერდიდან არა კალმა. 22-ა. თქვენ არა, თქვენ არავინ, თქვენ არავინ. არა 22 იყო. აი, აი, მუსიკა ხოდე. ხუთ ნახევარ. ხაზე ჯიქ. რაოდენობა არ ვიცი. ხო, ამუშავე. ხა
ხაზზე ჯიქი. პირველი კაცი არმია. არ შემოხვით. აგდადეში. წუთიდან ახევარი. ტელეფონი არ დააპატარაოთ რა. თამაში. ურთი არის? ადრე არა. გამო დიბიშო. გუჩარი მოთ. ხავა რა? ეკი. გუჩარი მოთ. თამაში, თამაში. არაფერი იდეთ. არსენ გაუში. ადრე არა. ჩემია. თამაში. თავი იყო. ვიდა, ვიდა. ხო, გაუში ხუთი არა? ხუთი არის. ჩავინა. გადაგორდი. ხელი არა. აქ არის ბურთი. აი. აუდი. მალე უნდა გადაგორდი. ბურთი, ბურთი წექი რა უნდა გადაგო. ხო და ამოვიდა. აქენა სადავა. აქ არის. ბურთი დრო. კი, დრო მორჩა. არ გადაგორდი. კი, დრო გასულია, მაგრამ აუტი შეგიძლია. აუტი.